რუსეთის ახლად არჩეული პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი არაოფიციალურად მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანია. ამის შესახებ ინფორმაციას ბრიტანული Sunday Times-ი ავრცელებს. გამოცემის ინფორმაციით პუტინის ბიზნეს იმპერია 130 მილიარდ დოლარადაა შეფასებული, რაც ორჯერ მეტია ოფიციალურად მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანის კარლოს სლიმის ქონებაზე. Sunday Times-ის ჟურნალისტის თქმით, პუტინი ხელისუფლებაში ყოფნისას საკუთარი კეთილდღეობისა და ინტერესების განსამტკიცებლად ყველაფერს აკეთებდა. პუტინის ქონების განმკარგავად მხოლოდ მისი ახლო გარემოცვა და ოჯახის წევრები ითვლებიან. ესენი არიან მიხეილ პუტინი, მიხეილ შელომოვი, ლუდმილა პუტინა და ძმა იგორი. Sunday Times-ის ინფორმაციით, პუტინს მესამედ გაპრეზიდენტება საკუთარი ბიზნეს იმპერიის გასაფართოებლად უნდოდა. კონკრეტულად რა ბიზნესებს აკონტროლებს რუსეთის მოქმედი პრემიერი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა კულუარული ინფორმაციით მას გაზპრომის აქციათა 45% და რუსული გაზის ყველაზე დიდი ექსპორტიორი კომპანია გუნვორის აქციათა 50% ეკუთვნის.